Pirónul იუქ დავე მაგალითად როგორ ამოხსნათ დავუშვათ ჩვენ ვიტყვით რომ ინდივიდუაციის პრინციპი არის მატერია ანუ ადამიანი ყველა ადამიანია მაგრამ რა ქმნის პეტრეს განსხვავებულს პავლესგან იმიტომ რომ ის თან ადამიანის იდეა სული დავუშვათ და მატერიაა და ის მატერია რა ხან არის მატერია შეაქვს ინდივიდუაცია ადამიანში და სხვანაირად ადამიანი ადამიანია 100% ყველა ერთნაირად მაგრამ მატერია შეაქვს ინდივიდუაცია განსხვავებულობა ანუ ანგელოზებზე ფიქრობს თომა აქვს ინერ ანგელოზები თუ არის თუ ბევრი ანგელოზი მაგრამ თითო ანგელოზი თითო ტიპის ანგელოზში იმ ტიპში ის ერთადერთი წარმოადგენელი იქნება იმიტომ რომ იქ მატერია არ არის ამიტომ ერთი ტიპის ანგელოზი თუა დაუშვათ არ ვიცი რა თქვა ანგელოზები სპორტსმენებად თუ აღვიქვა და დაუშვათ ფეხბურთელი ანგელოზი არის ხო ფეხბურთელი ანგელოზი იქნება ერთი ანგელოზი ერთი მარტო ჩოგბურთელი ანგელოზი ერთი იქნება მარტო დაუშვათ მოცურავი ანგელოზი ერთი მარტო ერთი იმიტომ რომ იქ მატერია არ არის ამიტომ ახალ მატერია არ არის თავისი კლასის სრული წარმოადგენელი იქნება ეს ერთადერთი ის ანგელოზი. ანუ ბევრი სხვადასხვა ანგელოზები თავის ტიპს მარტო მხოლობითა წარმოადგენენ, იმიტომ რომ მატერია იქ არ არის. ადამიანებში შეიძლება ბევრი იყოს ფეხბურთელი, იმიტომ რომ მატერია და მატერიას ედება ფეხბურთელის იდეა ბევრ მატერიას, მაგრამ იქ მატერია რო არ არის, ერთი ფეხბურთელი არის მარტო დაუშვათ. ასე რომ წარმოადგენენ ხო ანგელოზი ფეხბურთელი. ეს მაგალითს თქვი, მაგრამ თვალსაჩინოების ის თომა ამას ამბობს, რომ თითოეულ ტიპში ერთადერთი ანგელოზი უნდა იყოს წარმოადგენილი ფილოსოფიურად. მაგრამ ახლა ნახოთ რა ხდება. თუ ადამიანი კვდება და ჩვენ ამას სული უკვდავია, რაშიო სული უკვდავია ადამიანის. თუ ადამიანის სხეული კვდება, მაშინ სული ხო აღარ არის მატერია. არ არის მატერიაში, არა და პეტრეში რა რჩება მაშინ იმ სულში? როგორ რჩუნდება პეტრეს ინდივიდუალობა? ესე იგი, პეტრე თუ მოკვდა, მისი სული გადარჩა, რა გადარჩა მის სულში? ის ინდივიდუალობა ხო აღარ იქნება, მატერია რახან აღარ აქვს. მაშინ რა განაცხოვებს პეტრეს და პავლეს? რატო იხსენებთ წმინდანებში პეტრეს ძალკე, პავლეს ძალკე ზეიმობთ? მიმართავთ მათ რო უშვიშვამ გომლე ღმერთთან დაუშვათ რატო ეუნევით სხვადასხვას ის ერთი უნდა იყოს მაშინ იმიტომ რომ მატერია იქ დაირღვა აღარ არის სად ნარჩუნდება ინდივიდუაცია აი ამაზე არ არის ფილოსოფიური პასუხი ხან რაღაც ღრამდე მიდიხარ სადაც ფილოსოფიაში შეიძლება ვეღარ პასუხობდეს და ერთადერთი პასუხი გაქვს რომ არა რაღაცნაირად იქნება აღდგომა სხეულისაც და ინდივიდუაცია შენარჩუნდება და პიროვნება შენარჩუნდება ამას ფილოსოფია არ გეუბნება ამას გეუბნება წმინდა წერილი ან წმინდა წერილსა და ფილოსოფიაში შორის რაღაც ღრეჩო ჩნდება ის კი არა რომ მე ვამბობ რომ წმინდა წერილი ეწინააღმდეგება ფილოსოფიას უბრალოდ ფილოსოფია ვერ ქაჩავს იქამდე რომ ესეც განიხილოს აქ უკვე ჭირდება ეს გამოცხადება